მოგესალმებით მე-12 კლასელებო ჩვენს ტელესკოლაში ვაგრძელებთ მეცადინეობებს აბიტურიენტებისთვის მე გახლავართ ამირან ჯამაგიძე დღეს ვისაუბრებთ სოციალისტური სისტემის დემონტაჟზე ევროპაში ანუ გავაგრძელებთ საუბარს და ვისაუბრებთ ჩეხოსლოვაკიაზე რუმინეთზე და იუგოსლავიაზე ჩეხოსლოვაკია სოციალისტური სისტემის დაშლის პროცესში ერთ-ერთი გამორჩეული სახელმწიფოა, იმიტომ რომ თავისი დემოკრატიულობის ხარისხით და პროცესების წარმართვის გამჭვირვალობითა და დოვრეობით შეიძლება ითქვას, რომ ის მართლაც სამაგალითო იყო პოსტსაბჭოური სახელმწიფოების ფორმირების თვალსაზრისით. Თავად ამაში დიდი როლი მიუძღვის ამ პროცესების ერთ-ერთ ლიდერს ცნობილ დისიდენტს, დრამატურგს, პოლიტიკურ მოღვაწეს, ჩეხეთის პირველ პრეზიდენტს, დამოუკიდებელი ჩეხოსლოვაკიის პირველ პრეზიდენტს და ჩეხეთის პირველ პრეზიდენტს ვაცლავ ჰაველს. ვაცლავ ჰაველი პოლიტიკურ ასპარეზზე ჯერ კიდევ პრაღის გაზაფხულის დროს გამოჩნდა, როგორც ძალიან საინტერესო პოლიტიკური ფიგურა. Ის იყო ძალიან ავტორიტეტული ჟურნალისტი და დრამატურგი ჩეხოსლოვაკიაში ძალიან ცნობილი და სწორედ ამიტომ იყო რომ ხელისუფლებასთან მისი ოპონირება ყოველთვის დიდი სიმწვავით გამოირჩეოდა და გაკროული პერიოდის მანძილზე ის ციხეშიც იჯდა ამ თავისი პოლიტიკური შეხედულებების გამო, მაგრამ როდესაც 1975 წელს ევროპაში დაიწყო დემოკრატიზაციის პროცესები და ევროპის უშიშროებისა და თანამშრომლობის ორგანიზაცია შეიქმნა ჰელსინკის აქტის შემდეგ, ევროპის ბევრ ქვეყანაში შეიქმნა ეგრეთ წოდებული ჰელსინკის ჯგუფები. Მათ შორის ჩეხოსლოვაკიაშიც სწორედ ამ პერიოდში შეიქმნა ორგანიზაცია ქარტია 77, რომლის ლიდერიც გახდათ სწორედ ვაცლავ ჰაველი. ჰაველის პოლიტიკური მოღვაწეობა განსაკუთრებით გააქტიურდა საბჭოთა კავშირში გარდაქმნის და დემოკრატიზაციის დაწყების შემდეგ, რაც გამოიხატა ჩეხეთშიც, ჩეხოსლოვაკიაშიც დემოკრატიზაციის მოთხოვნებისათვის აქტიურ სახალხო გამოსვლებში. ასეთი ერთ-ერთი 1989 წლის შემოდგომაზე მოხდა, როდესაც აღინიშნებოდა პრაღის გაზაფხულის ერთ-ერთი წლისთავი და ქუჩაში გამოსულ სტუდენტებს ხელისუფლებამ დაუპირისპირა ძალა, თუმცა ეს ესკალაცია ძალიან რთულ პრობლემებამდე არ მისულა და ხელისუფლება წავიდა მოლაპარაკებაზე ოპოზიციასთან, რის შემდეგაც ფაქტიურად ქარტია 77-ის ლიდერები შეთანხმდნენ, რომ ხელისუფლებაში მოხდებოდა არჩევნები და ჩამოყალიბდა 1989 წლის დეკემბერში ეროვნული შერიგების მთავრობა, რომელსაც სათავეში ჩაუდგა სწორედ ვაცლავ ჰაველი. სიმბოლური იყო, რომ ჩეხოსლოვაკიის, დამოუკიდებელი ჩეხოსლოვაკიის პარლამენტის პირველი თავმჯდომარე გახდა ალექსანდრ დუბჩეკი, კაცი, რომელიც სათავეში ედგა პრაღის გაზაფხულს და ჩეხოსლოვაკიაში ეროვნულ განმანთავისუფლებული მოძრაობის ლეგენდას წარმოადგენდა. ვაცლავ ჰაველი აღმოჩნდა ძალიან დემოკრატი და თანმიმდევრული სახელმწიფო მოღვაწე. Სხვა შორის ეს ხაზგასმით თვითონაც აღნიშნავდა ამას, როდესაც მიმოიხილავდა მაშინდელი ევროპის დემოკრატიზაციის პროცესებს, რომ ევროპის ბევრი ქვეყნის ლიდერი ვერ გამოვიდა იმ თავისი სოციალისტური წარსულიდან და ჰქონდა მიდრეკილება ხელისუფლების ერთხელში კონცენტრაციისაკენ. Რისგანაც ვაცლავ ჰაველი სრულიად თავისუფალი იყო. ის 1990 წლიდან იწყებს ჩეხოსლოვაკიაში დემოკრატიზაციის პროცესებს. სიმპტომატური იყო, რომ მიუხედავად ჩეხოსლოვაკიის მაღალი დემოკრატიული სტანდარტისა, სლოვაკები მაინც თვლიდნენ, რომ მათი უფლებები გარკვეულწილად იზღუდებოდა. სწორედ ამიტომ 1990 წელს კონსტიტუციაში ჰაველის ინიციატივით შეტანილი იქნა შესწორება, რის შემდეგაც სლოვაკიას ეკონომიური დამოუკიდებლობის დიდი თავისუფლება მიენიჭა, თუმცა ამან სეპარატისტული განცდები მაინც არ
și am țira, da, rodesat Slovac ebma mires Constituția, da, Constituția și da, mouki de blobis survili ca mohates, Havelis Helis Upleba, samiștui si n-am de gubar gauțevia, ați scris o tmus de tormețel, Cehoslovacia, or Sahemci pot gaiho, cehetat, da, Slovac etat, da, și ele bait coasro, socialistului sistem este montajistul sa zresit, Cehoslovacia, olaze upro raționaluri, da, olaze upro švidobiani procesit ca moirceo. Da, era ceheba, da, narcen Sahemci puieps, romule vzeța hlavis aubrept, socialismis ჩანაცვლება ძალიან მტკივნეულად განხორციელდა. Ამ თვალსაზრისით ყველაზე კრიზისული არის იუგოსლავია და რუმინეთი. Რუმინეთის ხელისუფლებაში ხანძლივი დროის მანძილზე თითქმის 30 წელზე მეტი იყო ნიკოლაი ჩაუშესკუ, რომელსაც საბჭოთა კავშირთანაც საკმაოდ ცუდი ურთიერთობა ჰქონდა. Ის იყო მკაცრი ხელის დიქტატორი და ქვეყანაში მის ხელისუფლებას უზრუნველყოფდა უშიშროების სამსახურის სეკურიტატე, რომელსაც ჰქონდა განუსაზღვრელი უფლებები. Სახელმწიფო ერეოდა ქვეყნის არსებობის ყველა სფეროში, მაგალითად 1968 წელს ჩაუშესკუს ბრძანებით ქვეყანაში აიკრძალა აბორტები, რამაც რუმინეთის მოსახლეობის შობადობა გააორმაგა კიდეც. Ის ერეოდა ყველა ფერში, რაც ქვეყანაში ხორციელდებოდა. Ამაში მისი მხარდამჭერი და მარჯვენა ხელი გახლდათ მისი მეუღლე ელენა ჩაუშესკუ. Და ხელისუფლების ხელიდან გაშვება, როგორც ჩანს, მაინდამაინც არ ხელეწიფებოდა. Სწორედ ამიტომ, როდესაც დაიწყო ჩეხეთში, რუმინეთში დემოკრატიზაციის პროცესები, ჩაუშესკუ მამის ძალისმიერი პოლიტიკით განეიტრალება სცადა, განსაკუთრებით ტრანსილვანიაში, სადაც ეთნიკური უნგრელები ცხოვრობდნენ, დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა პასტორი ლასლო ტეკეში, რომელიც 70-იანი წლებიდან იყო ხელისუფლებასთან ოპოზიციაში. Და აი 1989 წლის 16 დეკემბერს ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება ტეკეში გაეძევებინა ტრანსილვანიიდან, მაგრამ პასტორის მრევლმა გადაწყვიტა მისი დაცვა, იმიტომ რომ ის უაღრესად ავტორიტეტული ადამიანი იყო, არა მარტო ეთნიკური უნგრელებისთვის, არამედ რუმინელებიც მოვიდნენ მის დასაცავად. ხელისუფლება უკან არ დაიხია და პრეზიდენტის ბრძანებით გამოიყენეს ძალა. არაოფიციალური მონაცემებით, ოფიციალური მონაცემებით 50 კაცი გარდაიცვალა, არაოფიციალური მონაცემებით თითქმის 10,000. ჩაუშესკუმ გადაწყვიტა საკუთარი პოზიციების გამტკიცება იმით, რომ 3 დღის შემდეგ ბუხარესტში მოაწყო უზარმაზარი მიტინგი სოციალისტური იდეალების დასაცავად და პირველად რუმინეთის ისტორიაში დიქტატორის ტვენით ჩამოაგდეს ტრიბუნიდან. Ეს მისთვის ცუდი ნიშანი იყო და მან სცადა ქვეყნიდან გაქცეულიყო, თუმცა რევოლუცია შეუქცევადი მიმართულებით წავიდა, ჩაუშესკუ და მისი მეუღლე დააპატიმრეს. Ძალიან ცოტა ხნის შემდეგ სწრაფად გაიმართა სასამართლო, ისინი სიკვდილით დასაჯეს და ხელისუფლების სათავეში მოვიდა ეროვნული ხსნის კომიტეტი, რომელმაც ქვეყანა გადააბარა დემოკრატიულად განწყობილ ხელისუფლებას იონ ილიოსკოს მეთაურობით. Გაცილებით უფრო პრობლემური აღმოჩნდა იუგოსლავია. იუგოსლავია იყო მრავალ ეროვანი და მრავალ რელიგიური სახელმწიფო. ის პირველი მსოფლიო ომის შემდეგ შეიქმნა ავსტრია-უნგრეთის და ოსმალეთის ყოფილი ტერიტორიების, დაპყრობილი ტერიტორიების გამთლიანების ხარჯზე და ამ მრავალ ეროვნებამ და მრავალ რელიგიურ, ანუ ამ იუგოსლავიაში შედიოდა 6 ფედერალური ერთეული და 2 ავტონომია. 6 ფედერალური ერთეულიდან რიგში იყო რელიგიურად კათოლიკები იყვნენ, სერბები იყვნენ მართლმადიდებლები, ხოლო ბოსნაკები ბოსნია-ჰერცეგოვინაში იყვნენ მაჰმადიანები. შესაბამისად, ვიდრე იუგოსლავიაში ბროს ტიტოს რეჟიმი იყო 1980 წლამდე, ტიტო ახერხებდა ამ სიტუაციის მართვას დიქტატორული გზებით, მაგრამ ტიტოს გარდაცვალების შემდეგ ქვეყანაში დაიწყო საკმაოდ რთული პროცესი, რასაც დაემატა უკვე 89-90 წელში დემოკრატიზაციისაკენ ლტოლვა და ის დაპირისპირებები, რაც იყო
და კომპენსირებული ძლიერი ხელისუფლებით, თავის დროზე ეს მეორე მსოფლიო ომის დროსაც 48-55 წლებშიც ძალიან მწვავედ ბოსნია-ჰერცეგოვინაში მაგდა ძალიან მწვავედ მიმდინარეობდა ეს პროცესები ადგილობრივი სერბებისა და ხორვატების და ბოსნაკების დაპირისპირება. აი უკვე 90-იან წლებში, როდესაც 1991 წელს სლოვენიამ და ხორვატიამ გამოაცხადეს დამოუკიდებლობა სერბეთის ხელისუფლებამ, რომელშიც ეთნიკური სერბების უმრავლესობა იყო, სცადა ამ პროცესების ძალისმიერი მეთოდებით დაკომპენსირება და დაიწყო, ნუ სლოვენია შედარებით უფრო მშვიდობიანად გავიდა იუგოსლავიის შემადგენლობიდან, რაც შეეხებოდა ხორვატიას, ხორვატიასა და სერბეთს შორის დაიწყო საომარი დაპირისპირება. უბედურება იმაში მდგომარეობდა, რომ ეთნიკური სერბები ცხოვრობდნენ იუგოსლავიის მთელ ტერიტორიაზე და ეს დაპირისპირებები ხშირად ეთნიკური წმენდის ხასიათს ღებულობდა და ტოტალური მიგრაციები იწყებოდა, ანუ შიდა გადაადგილებები ქვეყნის ერთი რეგიონიდან მეორეში, ადგილნაცვალი პირები იცვლიდნენ ადგილს რელიგიური მრწამსის ან ეთნიკური ნიშნის მიხედვით. იუგოსლავიის და მსოფლიო საზოგადოება და განსაკუთრებით ევროპის ქვეყნები შეეცადნენ სიტუაცია იმით დაერეგულირებინათ, რომ 1992 წელს ცნეს როგორც სლოვენიის, ასევე ხორვატიის დამოუკიდებლობა. რის შემდეგაც 1992 წელს დამოუკიდებლობის მოთხოვნა წამოაყენა ბოსნია-ჰერცეგოვინა. ბოსნია-ჰერცეგოვინა ყველაზე პრობლემური იმიტომ იყო, რომ ამ ტერიტორიაზე ეთნიკური უმრავლესობა ფაქტიურად იყვნენ ბოსნაკები და სერბები, ასევე იყვნენ ხორვატებიც. Da, მათი დაპირისპირება გადაიზარდა სამოქალაქო ომში. ეთნიკურმა სერბებმა, რომლებიც ბოსნია-ჰერცეგოვინაში ცხოვრობდნენ, სერბეთისაგან მიღებული დიდი მხარდაჭერის ხარჯზე ტერიტორიის, ბოსნია-ჰერცეგოვინის ტერიტორიის 70%-ის ოკუპაცია მოახერხეს. ალყაში მოაქციეს დედაქალაქი სარაევო და დაიწყეს მისი ინტენსიური დაბომბა. მსოფლიო საზოგადოების ყველა მცდელობამ მშვიდობიან რეჟიმში გადაეყვანა დაპირისპირება, უშედეგო აღმოჩნდა და იძულებულები გახდნენ გაერთიანებული ერების ორგანიზაცია და ნატო სამხედრო ჩარევით დაერეგულირებინათ სიტუაცია. მიუხედავად რიგი მცდელობებისა, იუგოსლავიაში ეს სიტუაცია დღესაც ბოლომდე დარეგულირებული არ არის, რაც შეეხება ბოსნია-ჰერცეგოვინას. იქ არის შერეული ხელისუფლება, ქვეყანა გაყოფილია სამ ტერიტორიულ ანკლავად და ხელისუფლება, ერთიანი ხელისუფლებაში მუდმივად მიმდინარეობს პოლიტიკური ლიდერების როტაცია. შედარებით იოლად გავიდა იუგოსლავიის შემადგენლობიდან მაკედონია, რომელიც იუგოსლავიის უკიდურესი სამხრეთ-დასავლეთი რეგიონი იყო. Რაც შეეხებოდა ჩერნიგორიას, ანუ დღევანდელ მონტენეგროს, ის რაღაცა პერიოდის მანძილზე 2002 წლამდე იუგოსლავიას სერბეთთან ერთად ერთ სახელმწიფოში იყო. მოგვიანებით, როდესაც დაპირისპირება გამწვავდა 2006 წელს, ის გამოეყო სერბეთს და დამოუკიდებელ სახელმწიფოდ მონტენეგრო არსებობს. სერბეთის ტერიტორიაზე, როგორც აღნიშნეთ, არსებობდა ორი ადმინისტრაციული ერთეული ავტონომია, ეს იყო ვოევოდინა და კოსოვო. კოსოვოს პრობლემა იმაში მდგომარეობდა, რომ კოსოვოს მოსახლეობის დიდი ნაწილი ეთნიკური ალბანელები იყვნენ. 97 წელს ალბანეთში დაწყებულმა ეკონომიურმა კრიზისმა გამოიწვია ის, რომ ალბანეთის გაკოტრებულმა არმიამ დაიწყო საკუთარი იარაღის გაყიდვა, რომელიც კოსოველმა ალბანელებმა შეიძინეს და ამის შემდეგ წელმომაგრებულებმა სცადეს სერბეთისაგან გამოყოფა, რასაც სერბეთის და კოსოვოს დაპირისპირება მოყვა. მსოფლიო საზოგადოების ჩარევით სცადეს სიტუაციის დაკომპენსირება. მაშინდელი სერბეთის პრეზიდენტს სლობოდან მილოშევიჩს გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ და ნატომ მოსთხოვა შეეწყვიტა ეთნიკური წმენდები კოსოვოს ტერიტორიაზე, რასაც უარი უპასუხა სერბეთის ხელისუფლებამ და მაშინ ნატო იძულებული გახდა მასირებული შეტევა განეხორციელებინა სერბეთის ტერიტორიაზე და სერბეთის სამხედრო ძალების ბანაკები დაებომბა, რის შემდეგაც სიტუაცია
გარკვეულ წილად კონტროლს დაექვემდებარა. Ამას ხელი შეუწყო იმანაც, რომ 2000 წელს არჩევნებში სლობოდან მილოშევიჩმა არჩევნები წააგო, ხოლო 2001 წელს ის დაპატიმრებული იყო და გადაეცა ჰააგის საერთაშორისო სასამართლოს, როგორც იუგოსლავიაში განხორციელებული ეთნიკური წმენდების ერთ-ერთი ლიდერი. ის და მისი თანამებრძოლი როდოვან კარაჩიჩი ფაქტიურად წარდგნენ საერთაშორისო სასამართლოს წინაშე, როგორც კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულის ორგანიზატორები. თუმცა ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილება არ გამოუტანია. სასამართლო პროცესის მიმდინარეობის დროს გარდაიცვალა მილოშევიჩი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ სერბეთში მილოშევიჩის ქმედებებს არ აკრიტიკებენ. მილოშევიჩის გადმოსვენება სერბეთში ნაციონალურ გლოვად და დიდ მანიფესტაციად გადაიზარდა და ის უდიდესი პატივით მიაბარეს მიწას, როგორც ეროვნული გმირი. იუგოსლავიის დაშლა იყო ყველაზე მძიმე პროცესი სოციალისტური სისტემის დემონტაჟის პროცესში, რომელმაც შეიწირა ათეულ ათასობით ადამიანის სიცოცხლე. Და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ევროპის ტერიტორიაზე ევროპული სახელმწიფოების და ნატოს ინტენსიური ჩარევის შედეგად სიტუაციები გარკვეულად დარეგულირდა და შედარებით უფრო ნაკლები მსხვერპლით განხორციელდა ამ ქვეყანაში სტაბილიზაცია. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია და ნატო მაქსიმალურად ცდილობდნენ ეს დაცვის მექანიზმები შემუშავებინათ. მაგალითად, წელს 2020 წელს ნატოში შევიდა მაკედონია, რაც ამ რეგიონის სტაბილურობისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. ასე რომ დღეს ამით დავამთავროთ. გელოდებით შემდეგ გაკვეთილზე ისევ ჩვენ სტუდიაში და ვისაუბრებთ საბჭოთა კავშირის დაშლაზე.